გაუბრუნდება თუ არა ბუმერანგი თქვენს მიერ ჩაფიქრებულ პიროვნებას, ჩაიფიქრეთ ნებისმიერი ადამიანი. მე ვარ ვიკანა არკანა, პირადი კონსულტაციისთვის მომწერეთ პირადში და ვნახოთ, ექნება თუ არა ბუმერანგი თქვენს მიერ ჩაფიქრებულ პიროვნებას. ხმლების პაჟი და ხმლების ცხრიანი ექნება აუცილებლად. ნახეთ, აქ მოდის ასეთი ენერგიები, თითქოს აქ სიტყვიერი დაპირისპირება მოხდა, რაღაც სიტყვიერად მოხდა რაღაც თქვენი ან შეურაცხყოფა, ან თქვენზე რაღაც ჭორები გაავრცელა, თითქოს რაღაც ასეთი ენერგიები წამოვიდა. ნებისმიერ შემთხვევაში აქ ადამიანს დაუბრუნდება აუცილებლად ბუმერანგი და ეს ბუმერანგი დაუბრუნდება კონკრეტული ადამიანის სახით, რომელიც ზუსტად იგივეს ეტყვის, რომელიც ზუსტად იგივენაირი სიტყვებით, იგივენაირი ქმედებებით დაუბრუნებს მას ბუმერანგს. ამიტომაც ეჭვიც არ შეგეპაროთ. ვერ ვიტყოდი, რომ ეს ბუმერანგი იქნება ხვალ და დღეს და თუნდაც ზეგ, ხო, მაგრამ საკმაოდ ახლო მომავალში აუცილებლად ექნება ადამიანს ბუმერანგი. აუცილებლად ექნება. პლუს ამასთან ერთად ეს ბუმერანგი ძალიან ბევრ რაღაცაზე დააფიქრებს, ძალიან დიდი შანსი არის იმისა, რომ ადამიანს რეპუტაცია, სტატუსი გაუფუჭდეს ამ ბუმერანგის გამო და დარჩეს მარტოობაში. ამიტომაც ხო, ბუმერანგი აქ აუცილებლად იქნება.